Քաղաքის ცენტრალური ნაძვისხე უკვე განათდა. Ღონისძიება საღამოს 19 საათზე დაიწყო. Მთავარი ნაძვისხის ანათების საზეიმო ცერემონიალს მხარისა და ქალაქის პირველი პირები დაესწრნენ. Ღონისძიებაზე ასევე იმყოფებოდნენ ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატები. Ღონისძიება სხვადასხვა მუსიკალური ნომრებით გაფორმდა. Ოჯახთან ერთად ვართ აუცილებლად ჩაბმული ვართ მთელი ოჯახით ამდით სიხარულში რაც არის ახალი წლის წინამძადება მე მინდა სულიად საქართველოს ჩვენ ქალაქს ყველას მოგილოცოთ დამდეგი ახალი წელი მინდა გისურვოთ ყოველივე კარგი რაც კი არსებობს დედამიწაზე ადამიანური ქართული ჩვენი ძველებური თუ კიდაც ახალი მათ რაც კარგია ყველაფერს გისურვეთ ყველა ოჯახს საზეიმო განწყობა ქუთაისში წინა საახალწლო განწყობა მე მინდა თითოეულ ქუთაისელს მიულოცო დამდეგი შობა ახალი წელი მე მიხარია რომ ახალ თვითმართველობასთან ერთად ქალაქი ახალი განათებით ხდება უფრო ლამაზად არის მორთული ქალაქი ეს ტენდენცია გაგრძელდება მომდევნო წლებში რა თქმა უნდა და ქალაქი საახალწლოდ უფრო მომზადებული იქნება მოგეხსენებათ იყო რაღაც შეფერხებები რამაც განაპირობა დროის დაგვიანება ამ პროცესის მაგრამ ჩვენ ყველა ერთად კარგად ვხედავთ რომ მთელი ქალაქი ზეიმობს განწყობა არის კმაუნდა ამაღლებული, იმიტომ რომ ველოდებით მოუთმენლად ახალი წლის მობზანებას და მთელ ჩვენს ქალაქს, მთელ საქართველოს უსურვებ. უპირველეს ყოვლისა, ხვავს და ბარაკას, მშვიდობას, რაც აუცილებელია სოფლიოში, საქართველოში და თითოეული ჩვენგანის ოჯახში.